საქართველოს ინფრასტრუქტურის მინისტრ ბატონ რევაზ სოხაძეს ვესაუბროთ. ბატონ რევაზ, მოგესალმებით. მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში მეზი წილაში მობრძანებისათვის და მერიქით მადლობა თქვენ მოწვევისთვის. უღრმესი მადლობა. სწორედ ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის სექტორში მიმდინარე პროექტებზე მინდა რომ ვიმსჯელოთ, რა ვითარება გვაქვს დღეს, ასე ვთქვათ, წლის ბოლოა ფაქტიურად და ეთერამდეც ვსაუბრობდით, რომ გუშინ კიდევ ერთ-ერთი რეგიონიდან დაბრუნდით. რა ხდება რეგიონებში, რა ხდება ძირითად პროექტებთან მიმართებაში? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ მნიშვნელოვან ცვლილებებს ვახორციელებთ ინფრასტრუქტურის მიმართულებით ჩვენ სამინისტროში. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ჩვენს თანამშრომელს, ჩვენი სამინისტროს და საქვეუწყებო დაწესებულებების თანამშრომლებს, რომელსაც მართლა არაორდინალურ პირობებში უწევთ დღეს მუშაობა და მინდა კიდევ ერთხელ მათ ძალიან დიდი მადლობა უთხრა ყველაფრისთვის ამისთვის. ჩვენ მნიშვნელოვანი რეფორმები დავიწყეთ ჩვენი სამინისტროს მიმართულებით. ეს არის სისტემური ცვლილებები, რაც აუცილებელია. ჩვენ გარკვეული ანალიზი ჩავატარეთ, თუ რატო იყო, რატო ხდებოდა, რატო იყო ის პრობლემები, რომელიც ამ სექტორში დაგვხვდა და შესაბამისად, ეხა ვდგამთ იმ ნაბიჯებს, რომ ამ მიმართულებით გამოვასწოროთ სიტუაცია, ახალი მეთოდები დავნერგოთ, ახალი მიდგომები დავნერგოთ, რაც საბოლოო ჯამში მოგვცემს იმ შედეგს, რომ ჩვენ ამ სექტორს გავაჯანსაღებთ და სახელმწიფოს ექნება საშუალება, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი განახორციელოს. უნდა აღინიშნოს, დრო დაჭირდა ბოდიშს რა თქმა უნდა, ეს არის გარდამავალი პერიოდი, რომელიც საკმაოდ რთულია ყოველთვის, სირთულეებით ხასიათდება, გვაქვს ბევრი პრობლემა, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ყველა ამ პრობლემას ნელ-ნელა გავუმკლავდებით და უკვე მომავალი წლიდან საერთოდ ახალ მოცემულობაში მოგვიწევს მუშაობა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სამინისტროს წარმატებად ჩვენ პირადად, ჩვენ ამ შემთხვევაში სამინისტრო და მთავრობა არ ჩავთვლით მხოლოდ იმას, რომ ხარისხიანი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს და ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს. ჩვენთვის წარმატების ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი ასევე იქნება ძლიერი ქართული კომპანიების შექმნა ამ ბაზარზე და ჩამოყალიბება ამ ბაზარზე. ეს იქნება სამშენებლო მიმართულებით თუ საგზაო მიმართულებით ძლიერი კომპანიები, ეს არის ის გარანტია, ის წინაპირობა, რაც ჩვენ მოგვცემს იმის საშუალებას ვთქვათ, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ არ შეგვეშინდება არანაირი სირთულის პროექტის დაწყება და განხორციელება და ერთ-ერთი მიზანიც სწორედ ეს არის. კომპანიებსაც უნდა აღინიშნოს, რომ გარკვეულწილად მათაც უჭირთ დღეს ახალ რეალობასთან, ახალ მიდგომებთან გამკლავება, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მხარდაჭერით და გვერდში დგომით ჩვენ ყველა კომპანიას უყურებთ როგორც პარტნიორს და ჩვენ გვინდა რომ მათ მოახერხონ თავისი პრობლემების მოგვარება და შემდგომში უკვე ამ მათთვის, ასე ვთქვათ, მათი პრობლემების მოგვარების შედეგად ეს ყველაფერი აისახოს იმ პროექტებზე, რომელსაც ისინი ახორციელებენ. ამის ერთ-ერთი მაგალითი არის, მაგალითად, თქვენ კარგად იცით, თეციასთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესები, რომელიც უნდა ითქვას, რომ ზოგადად იყო მავნე პრაქტიკა ჩამოყალიბებული თეთრ სიასთან აი, რომ განუმარტოთ აი მოსახლეობას კიდევ ერთხელ, აი რაც ეს იყო, როდესაც თეციაში მოხვედრა საკმაოდ ადვილი პროცედურა არის და იმ შემდგომ რაც კომპანია ხვდებოდა თეთრ სიაში, მას გარკვეული ბენეფიტები ჰქონდა, ეს შეეხებოდა ძირითადად ავანსის გარანტიების ნაწილში, როდესაც სახელმწიფო იღებდა ავანსს იმისთვის, რომ რაღაც პროექტი დაეწყო. ჩვენ ვაძლევდით კომპანიებს ავანსს, ოღონდ უზრუნველყოფის სახით მხოლოდ ნახევრის გარანტიას ვთხოვდით, რაც საბოლოო ჯამში იწვევდა იმას, რომ გარკვეული თანხები იყო არაუზრუნველყოფილი, რაც საკმაოდ დიდი რისკის შემცველი არის ამ შემთხვევაში სახელმწიფოსთვის. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით გვქონდა აქტიური კომუნიკაცია სამშენებლო კომპანიებთან და გარკვეულწილად შევჯერდით ახალ მოდელზე, რომელიც რამოდენიმე წლის განმავლობაში ეტაპობრივად ამ მიმართულებით სიტუაცია შეიცვლება და 2029 წლიდან ჩვენ საერთოდ ახალ მოდელზე გადავალთ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის. უნდა ითქვას, რომ აქვე აღვნიშნოთ, რომ ერთი მიმართულება, რომ ჩვენ. გავამკაცრეთ ხარისხთან დაკავშირებით მიდგომები, გამკაცრდა ვადებთან დაკავშირებით მიდგომები, თუმცა ჩვენ ასევე გავითვალისწინეთ კომპანიების მოსაზრებები და რა თქმა უნდა ეს ლოგიკური იყო, რომ მათ შორის ფასწარმოქმნის თემასთან დაკავშირებით, როდესაც ხდებოდა გარკვეულწილად არასწორი, არარელევანტური ფასებით ტენდერების გამოცხადება. ამ შემთხვევაში სახელმწიფომ მიიღო გადაწყვეტილება ერთის მხრივ, რომ ფასების ფორმირებაში თავად იქნება ჩართული, რომ ეს საბაზრო ფასით მოხდეს შეფასება ტენდერის. თქვენ ხშირად მოგისმენიათ ალბათ პრემიერიც, ჩვენ ყველანი ვსაუბრობთ ხარჯ-ეფექტურობაზე, თუმცა ხარჯ-ეფექტურობაში არ იგულისხმება ის, რომ ჩვენ გვაქვს იმის ილუზია, რომ საბაზრო ღირებულებაზე გაცილებით ნაკლებ ფასად შეიძლება რაიმე გააკეთო ან ააშენო ხარისხიანად. აქ საუბარი არის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მზად ვართ, რომ გადავიხადოთ საბაზრო ღირებულების, რა თქმა უნდა კონკურენციის შედეგად იმედი გვაქვს, რომ ყველაზე მინიმალური, მაგრამ საბაზრო ფასი სახელმწიფო ტენდერებში და ზუსტად ამ მიმართულებით გადაიდგა ნაბიჯები, როდესაც დღეს უკვე სხვა ფორმულით, სხვა მექანიზმებით ხდება ფასის დადგენა. და სახელმწიფო შეისწავლის ბაზარზე არსებულ ვითარებას. რა თქმა უნდა, დღეს აქტიურად არის ამ პროცესში სამხარაულის ბიურო ჩართული, მათი მონაწილეობით ხდება ეს პროცესი და ვფიქრობთ, რომ ესეც არის ერთ-ერთი გაჯანსაღების მიმართულება კომპანიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ამასთან დაკავშირებითაც მუდმივი კონსულტაციები გვაქვს, მათ შორის სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციებთან, ეს იქნება ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაცია თუ სხვა, კიდე ერთხელ მათ მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის და მეორე მიმართულება არის სამშენებლო ნორმები. ამ მხრივაც დავიწყეთ აქტიური მუშაობა, ეკონომიკის სამინისტრო არის ამაში აქტიურად ჩართული და ჩვენ უკვე მომავალი წლის ბოლოდან გადავალთ ევროკოდებზე, გამომდინარე ევრონორმებზე, გამომდინარე იქიდან, რომ არ არის სწორი, როდესაც დღეს საქართველოში მშენებლობაში ძირითადად გამოიყენება 80-იანი წლების ნორმები. ვფიქრობთ, რომ ეს ნამდვილად შესაძლებელია, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ზუსტად ის პროდუქტი მივიღოთ, რა პროდუქტიც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ეს გარდამავალი პერიოდი მაქსიმალურად არის გამოყენებული იმისთვის, რომ და ზოგადად პროცესის სწორად გაანალიზების და დანახვის შემდგომ მთავარი გამოწვევა რაც იყო, ეს იყო არასწორი პროექტები, როდესაც ძირითადად თქვენ იცით, ეგრეთ წოდებული design build-ის მეთოდით ტენდერების ჩატარება, რაც მსოფლიოში აპრობირებული მეთოდი არის, თუმცა ეს უნდა იყოს გარკვეულწილად სპეციფიკური მიმართულებებით, სადაც სხვა, ასე ვთქვათ, ალტერნატივა უფრო სირთულეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან იყო ეს, ამან მიიღო სისტემური ხასიათი და ყველა ნებისმიერი ტენდერი ცხადდებოდა design build-ით, ჩვენ ამაზე უარი ვთქვით და დღეს მიმდინარეობს, აქტიურად მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები. აქ კიდე ერთი მინდა აღვნიშნო, რომ ის ნაბიჯები, რაც ჩვენ გადავდგით მაგალითად კონკურსების მხრივ, როდესაც ყველა პროექტთან დაკავშირებით ვაცხადებთ არქიტექტურულ კონკურსს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთის მხრივ იმისთვის, რომ ჩვენ ხარისხიანი პროექტი მივიღოთ, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ამ პროექტების განხორციელება დროში იქნება, გონივრულ დროში იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ნაკლები ხარვეზი იქნება, ნაკლები გადაცდომა იქნება, რაც პროცესში, რა თქმა უნდა, იწვევდა ხოლმე დროის გადავადებას და ამასთანავე მნიშვნელოვანი სექტორი, რაც არის არქიტექტურა, ქართული არქიტექტურა, ამ სექტორის გამოცოცხლება გამოიწვია, გაძლიერება გამოიწვია, საკმაოდ დიდი ინვესტიცია გამოდის, რასაც ჩვენ ვდევთ დღეს ამ სექტორში და ესეც ნებისმიერი სექტორის გაძლიერება საბოლოო ჯამში ჩვენი ეკონომიკის და ჩვენი ქვეყნის სიძლიერეს ნიშნავს. რაც უფრო ძლიერი არქიტექტურული კომპანიები იქნება ჩვენს ქვეყანაში და ისინი აქ იქნებიან აქტიურად ჩართული აღმშენებლობის პროცესში, რა თქმა უნდა, რაღაც ეტაპზე ეს კომპანიები იქცევიან საექსპორტო, გახდებიან საექსპორტო პოტენციალის მატარებლები, როცა მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველი ძლიერი უკვე გამოცდილი არქიტექტორები სხვა ქვეყნებში დააპროექტებენ ძალიან საინტერესო ობიექტებს. და ერთს დავასრულებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდან არქიტექტორები საკმაოდ ჩვენ გვგრძნობდით, რომ სკეპტიკურად იყვნენ განწყობილი, თუმცა დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე ძალიან დიდი მათი ჩართულობა თითოეულ პროექტზე არის ხოლმე 8-10 კონკურსანტი და უკვე. საკონკურსო კომისიას უჭირს გადაწყვეტილების მიღება, იმდენად ძალიან მაღალი ხარისხის პროექტები გვაქვს წარმოდგენილი და მგონია, რომ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მნიშვნელოვანი ქმედება, რომელიც ჩვენ გადავდგით. კი ბატონო, აი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ქართული კომპანიების გაძლევება, მათ შორის არქიტექტორის მმართველობი და ვხედავთ თქვენს აქტიურ დიალოგს, მათ შორის ერთ-ერთ ნაწილს მეც ვესწრებოდი ეკონომიკის სამინისტროც აღნიშნეთ და ვხედავ კომპანიების ჩართულობასაც ამ კუთხით და ბოლოსკენ მინდა გკითხოთ აუცილებლად მიმდინარე პერიოდში წლის ბოლოს რა ძირითადი პროექტების ნაწილს ველოდებით, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ეს ნაწილი ვთქვათ და რა იქნება პრიორიტეტები პრინციპში უკვე შემდგომი წლიდან, ვინაიდან ყველა ის ანალიზი ძირითადი გადახედვა მოხერხდა და ბუნებრივია ცხადია ველოდებთ უფრო გააქტიურებულ მუშაობას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იცით, რომ ჩვენ ვმუშაობთ აქტიურად 11 წლიან სტრატეგიულ გეგმაზე და ყველა ის ნაბიჯი, რომელიც იქნება გადადგმული, მათ შორის მომავალ წელს იქნება ამ გეგმიდან გამომდინარე. მნიშვნელოვანი არის ერთის მხრივ ჩვენ აქტიურად დავიწყებთ სპორტული ინფრასტრუქტურის და კულტურული ინფრასტრუქტურის აშენებას ჩვენს მუნიციპალიტეტებში, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეულ დაბაში, სოფელში, მუნიციპალიტეტში მოსახლეობას ჰქონდეს წვდომა ამ სერვისებთან და ჩვენ აუცილებლად უახლოესი წლების განმავლობაში უზრუნველყოფთ იმას, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტები სრულად იქნება ამ სერვისებით დაფარული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის და სერიოზული გამოწვევაა დღეს ჩვენთვის სასკოლო ინფრასტრუქტურა და იცით, რომ განათლების რეფორმა, რომელიც დაანონსდა, ამ რეფორმის ფარგლებში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის სასკოლო ინფრასტრუქტურა და ამ მიმართულებით გვაქვს სერიოზული პრობლემები დღეს და ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში ეს პრობლემები გადავჭრათ და დავიწყოთ აქტიურად დავიწყოთ ახალი ტალღა სკოლების მშენებლობის. მნიშვნელოვანი არის საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით იმ პროექტებს, რომელსაც ჩვენ დავიწყებთ უკვე მომავალი წლიდან. ეს არის პირველ რიგში უნდა აღინიშნოს თბილისის შემოვლითი გზის მშენებლობა, რომელიც აქტიურად დაიწყება მომავალ წელს. 5 ლოტი არის ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს არა მხოლოდ ქვეყნის დერეფნის სატრანსპორტო დერეფნის კუთხით არის მნიშვნელოვანი, არამედ თბილისშიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს სატრანსპორტო მიმართულებით არსებულ პრობლემებს. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ კახეთის მიმართულებით გაგრძელდება მაგისტრალის მშენებლობა. მართლაც კომფორტული არსებულ ლოტზე სიარული, უკვე არსებულ მონაკვეთზე სიარული. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკვე ზაფხულში შემდგომი ლოტიც გაიხსნება, ეს არის საგარეჯო ბადიაურის. ასევე ჩვენ მინდა და თქვენს მაყურებელს უთხრა, რომ უახლოეს დღეებში რიკოთის მონაკვეთი, რომელიც დღეს ორმხრივად არის, ასევე მოხდება ამ მონაკვეთის გახსნა. გურიაში მოხდება 8 კილომეტრიანი მონაკვეთის გახსნა ასევე უახლოეს დღეებში და ჩვენ ვფიქრობთ ამ წელს და ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს ბათუმამდე ჩასვლა ჩვენ უკვე ძალიან კომფორტულად და მცირე დროში შეგვეძლება და ასევე შიდა სახელმწიფოებრივი გზების მიმართულებით ჩვენ აქტიურად დავიწყებთ პროექტების განხორციელებას. ვარაუდობთ, რომ 400 კილომეტრზე მეტ ახალ რეაბილიტირებულ გზას შევძლებთ, რომ მომავალ წელს უკვე ჩვენმა მოსახლეობამ ისარგებლოს ამ ინფრასტრუქტურით. ბატონო რევაზ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მართლა საინტერესო სიახლეები გველოდება წლის ბოლოს და როგორც ჩანს, კიდევ უფრო აქტიური წელი 2026-ში და ბუნებრივია ჩვენ მივადევნებთ თვალყურს თქვენს ამ აქტივობებს და რა თქმა უნდა ყოველთვის დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ. წარმატებას გესურვებთ. დიდი მადლობა.